Capitulul Maharolepsa da compania Georgian American Eloises, Hemzvanelobas, Oris Gushin, Chehuetra Shedga. Mola parakebe bismagida stan compania Sarmamad Genlebi. Maharolebi da Samtauro Bogundis Eurebi da Hlobi Hot Saats Mishkelovnen. Compania Tankhovaganats da Mushamusam Sahureb Sahel Pasogana Petevi, 7% Gauzardos. Amadroulat Maharolebs Gegma Moematevat 5%. Chehuetra da Hlobi Hot Stert Saats da Srulda. Შეხვედრის შედეგებს ასეულობით მაღაროელი კომპანიის ადმინისტრაციასთან ელოდნენ. შეხვედრაზე მიღწეული გადაწყვეტილება მაღაროელებს საგაფიცო კომიტეტის თავმჯდომარემ გააცნო. ხალხის რეაქცია არის უარყოფითი, რადგან რასაც ელოდა ეს ხალხი, ფაქტიურად იმ მოთხოვნაზე არ წამოვიდა ადმინისტრაცია. Რაც არის ჯორჯიან მანგაეს ადმინისტრაციიდან, რომ 7%-იანი ხელფასის მატება და 5%-იანი გეგმის მატება მისაღები არ არის დღევანდელ პერიოდში. ხალხმა ეს ვერ მიიღო. Ვერ მივიტანეთ, უბრალოდ ალბათ ვერ მივიტანეთ ამ გაღიზიანებულ ხალხთან ეს ყველაფერი სწორად და ეს რეაქცია იმიტომ მოყვათ, თორე დანარჩენი არ ვიცი, მე მგონი ნელ-ნელა ეტაპობრივად ყველაფერი მოგვარდება. ქუჩაში დგომით, ეს ხალხი ყველას კრედიტი აქვს, ყველას პრობლემები აქვს, მე მგონი არაფერი კეთდება. შეთანხმებით უკმაყოფილო მაღაროელებმა ჭიათურის სამთო გამომდიდრებელი კომბინატის ადმინისტრაციული შენობის პიკეტირება სცადეს. ადგილზე მობილიზებული იყვნენ სამართალდამცავები. Დღეს დილიდან სამთოელებმა საპროტესტო გამოსვლა ისევ განაახლეს. Რამდენიმე გაფიცულმა სოფელ კაცხის ტერიტორიაზე საავტომობილო გზა გადაკეტა და რამდენიმე წუთის განმავლობაში მანგანუმის გადამზიდავი მძიმეწონიანი მანქანები და სადისტრიბუციო კომპანიის ავტომობილები გააჩერა. Paralelul acestuia morigi mola parakeba companii წარმომადგენლებთან. Დღეს კომპანიამ გაფიცულებს შემდეგი პირობები შეთავაზა. Ხელფასები 7%-ამდე გაზრდა გეგმის მომატების გარეშე. Გაფიცვის პერიოდში გაცნენილი დღეების პრემიის სახით ანაზღაურება. Კომპანია სამთოელებს დეკემბერსა და იანვარში დაკლებული ხელფასების ანაზღაურებასაც დაპირდა. Იმ შემთხვევაში თუ ხელფასების დაკლებაში საწარმოს ბრალეულობა გამოიკვეთება. Მიღწეულმა შეთანხმებამ გაფიცულთა შორის აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. Ნაწილი მუშაობის გაგრძელებას დათანხმდა, ნაწილი კი მიღწეული შეთანხმებით უკმაყოფილო დარჩა. აქციების გაგრძელების სურვილი გამოთქვა. საუბარია იანვარ თებერვლის მოუცემელი დაკლებული ხელფასის დაბრუნებაზე, საუბარია ხელფასის 7%-ით გაზრდაზე, ნამუშევარი გაცნელი დღეების ანაზღაურებაზე და შემდგომში იმ საწარმო გეგმების კორექტირებაზე, რაც გვიშლის ხელს სახელფასო ხელფასის ასა გამომუშავებაში. ხელშეკრულებაზე ხელი ჯერჯერობით არ არის მოწევლილი, იმიტომ რომ მომუშავეთა აზრი ორად არის გაყოფილი. ნაწილი ითხოვს გავაგრძელოთ გაფიცვები, ნაწილი ითხოვს მუშაობის დაწყებას. ეს ყველაფერი გადაწყდება კვირას დილით. გამართული მოლაპარაკებების შემდეგ კომენტარი გთხოვეს ჯორჯიან ამერიკან ელოისის წარმომადგენლებს, თუმცა მათ კომენტარისგან თავი შეიკავეს. შეწყდება თუ არა მაღაროელთა 12-დღიანი გაფიცვა ჭიათურაში, ეს კვირას 9 მარტს გახდება ცნობილი.